ემზადება ჩვენი ლომი. მაზუდ გასწობა როგორია? მოვიგებ. შენ გენაცვალე. უნდა მოვიგო მაზუდ. აბა შენიც. ყველა ფერი გააკეთე კაროჩე რა. ფინალური ორთაბზოლა. აბა შენიც. დავა. Давай, мазу, чем гей нацвали. Мазу, эмоции в Сараку ехла, дацмаре були, дам шиде були, просто темпи миеци. Мазут, давай, мазут. Давай, мазут. Финалური ორთაბრძოლა. პირველი რაუნდი. Давай, мазут. გაიხარე. მაზუთ, მიყარხარ მაზუთ. ჩა გენაცვალე, მაგრამ მოდი გაკოსე, ჩემი ბიჭი, მოდი შენ გენაცვალე. ოჩა, შენ გენაცვალე. შენ გენაცვალე. შენ გენაცვალე. მადლობა, მადლობა ლაშა. მადლობა. აი ბიჭი ხარ. მეტი აღარ შეფიდე, ახლა. აი ბიჭი. გენაცვალე. სიმონიშვილი თორნიკე, პირველი ადგილი. ოჯა. მაზუთა, პირველი ადგილი. შენ გენაცვალე, შენა.
მედალი, მედალი გამოიჩინე. მედალი. ფრობის შეიძლება დაიკავო. ალო. ალო. მოდი გადავიდე. რუს მაგა. აზუ ძიფა, აზუ. მედალი გამოიჩინე. ნიკო შაბაშენიც ეხლა რა დადე ყველაფერი რა. იმინა არ გაჩერდე რა და უყურე რა დარტმა არ მოიხვედროს. давай я баш агера иди давай я баш ჩვენია, აი ესე ჩვენია ნიკო, ჩვენია. გაიო. გაი ხა, გაეცალე, გაეცალე, გაეცალე. გვერდზე გვერდზე გასვლები ნიკო, გვერდზე გასვლები, აი ესე. აბა ევროპის ჩემპიონი ხარ რა ლუკა ნიკუშ შენ გენაცვალე ოქროხა ნიკუშ გვერდზე გასვლები აი ესე ნიკა აბაშიძე ჯილდოვდება პირველი ადგილი ნიკა აბაშიძე კლუბი კონდორი ფონიჭალა გენაცვალე Thank you.
Lockdown-ია, давай. Кайо, кайо, кайо. Ухли, херго. Кайцали, кайцали, кверце гасло. Агре, ахлаши мухли. Ахлаши. Агре. Kide! Kide! Kaia! Alade! Aleko! Aleko! Adek! Adek! Moi ke hetgo! Lokati sadek! Gongi! Sapo! Abara! Niku shaba shenitsi ekhla ra. Aba khergiani shenitsi. Davai. Ника. Шеди. Икве мере. Икве бичо. Шеди срапа. Салота. Срапа. Ай, сегарди. Ай, бич. Ай, давай, давай. Бишвара передаде. Бишардаби. Диактиуре. Херго диактиуре. Срапи сейчас флагасла. Хергу აბერკოდი გამზადე. მარჯვენა აბერკოდი. მარცხენა. მომატე. მიყევი. Айгре! Ай, бичиха! Срапа, срапа! Ай, бичиха! Гамо и кене дистанции, айгре! Икве! Майгерит гаагцеле мере. Ну асвенеп. Бикам, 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 бикам. Эрти арис, эрти ро мохса, ро миа. Миша, хеле. Хеле.
Майкери! Ahora me voy a ir. Me está mirando. Ponichala, Sakarpello, Gigrevo. Ese no es mi hijo. Ochar, ni cuchillo, salto. Kaibich. Kite! Kite! Kaia! Ай, бичиха!
Strafa, strafa. Ikwe. Майкери! Ани Майкери! Ферго, Майкери! Ника Хергияни! Санеби сушка халху, варбу бюзори халху, хауте халху, ойлис мокудеба, магра тавис гасакетелес гаумакев, сакартвелос. Ай, харе, диди малуба. Терго мой взаде. Терго мой взаде, ехла шен каму гацпадеме. Ника Хергияни. საქართველო ფონიჭალა. ინგენერაც ვარ. Давай, Цинцка. Давай, геннацвали, абашеници. Абашеници. Ардаиндо, болом де цайре, да, короче, да, гио, абашеници, да. შედი შეხელებით. დისტანციას მაღალია, ნუ აჭერიე. ფეხს მარობს. უთები რამე ვიაცვი ნახე. ო. დავა. შეტევა! დისტანციას მოაჭერიე, ბიჭო!
კიდე უნდა გაარტყა დასვა უეჭველი. ნუ აწვევი მარცხენა გაარტყი. გაარტყი ბიჭო. მარცხენა ზერი. აპერკოტ, აპერკოტ. მაგაოლ. კაია! დენაცვალ. აბარა! ნაკო! ოში რა! ოსო! იმენა! დაარტყი ძმას. დაარტყი კილოთო. ოჯა. მას იქიდან გადავიღო ხო მას ის? იქიდან უნდა შემოვარ ხი? ჩემილო აბარა მოდი შეგვენაცვალო მოდი ოქი მზადება გიორგი წინწკალაძე ახლა საფინალო ორთაბრძოლისთვის. გიო ყველაფერი გააკეთე კაროჩე რა. იმუშავე ბოლომდე. დაიხარჯე ბოლომდე. არავით არი პაუზები არ. მათი თავით უნდა მოიგო. ენაცვალე. აბა შენი ძმა. ენაცვალე წინწკალ. ლოკდაუნია. ბლიშნი ეჩუბე. ბიჭო, დაახვედი. არა, ბიჭო. შეახვედი. დიდი ნაიგერი ჩა. საბა, დაფიქრე. დიდი ბიჭო, დაივიდა. ბიჭი დაივიდა. დაივიდა. საბა,
რა უნდა კახა? დამთავრდა პირველი რაუნდი. მეორე რაუნდი. ალბათ ჩემპიონია. ფონი ჭალა. გაიხარეთ, მამა. სადლობა. ალბათ გიორგი და გახდა ევროპის ჩემპიონი, ვენესუელი ამას. ოჩა. ჩემი რომ ვიძა. ეს ბაბა იაგა, ეს ვინ იყო ეს? ბაბა იაგა. ბაბა იაგა. ეს ჩამოვდება 2 2 3. ისე გენაც. ამ მე მეუნებოდა დავაშთე. აი. ოქრო ხარ. ოჩა. Three, two, one.
ხაზე გიორგი და გახდა ევროპის ჩემპიონი ვენესუელიამ. ოჩა. ცინცკალაძე გიორგი. Ocağıyo. Luka განწყობა როგორია? შენგენა ცვალე. მოემზადე ახლა გახვა. სინიკუგო მიგრეილე პოპა. მოდი ვარ. Давай, Лука. Ади. Давай, Дэк. Баба Шеницы. Умерть шесть, кэдзма. Давай. Begre, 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 begre. Begrel gadaana tsile khan. Thank you.
რაღაც უყურე ბიჭო, ე. მიყევი მე რას უყურებ რა, ე. დაასრული არ გეზარება. ო, აბარა. მიდი ეხა რა, ე. რას უყურებ ამდენი ხანი, ე. მიდი ბიჭო, შედი, რას უყურებ, ა? დაასრულე, რატო აგძელები მე? დაასრულე. დავაი ხა დაიწყედავსო. გვიძილში. აი სალო. უკანახელი. დაუტინე, დავაი. აუ რა ხატო გამოდი ხა უკა რა. უკანახელი გვიძილი. აი. მერე რაღაც უყურე ბიჭო, შედი რა. ე. აკევი ბიჭო, მიდი. მიდი. დავაი ბოლოტია, მიდი ბიჭო. წინა აბერკოტი და უკანა სტრეჩი აჭამე, ე. ო, ეგა, გაუმეორე. აუ, კაი რა, ლუკა რა. ჩაუთე ხალა ტროზი. აუ. Sağ olun ძმა. აბა შენიც ახლა ლუკა. აბა შენიც ლუკა. დავა. ფინალია. უსმო. გაბა. ედიზეგო. აგი ეგეთ შეკარი მოიქრა. გაბა, მეტი არ. ედიზეგო. Yare, David Kelly.
იარე, იარე, ამ გიზელი მეღარ. იარე, იარე, ვერ გასვა? ვერ გასვა? იარე, სიჭე. მუშავე, მუშავე, ვერ დე იარე. ელები აჭეზეს. არჩენ აჭეზეს. მაიგერი ჩარტეკ, მაიგერი ლუკა. მუცელი ღია. იმუშავე ლუკა. ხელები აქვს. ხელი აჩვენე. მეორე რაუნდი. ხელი არ დაკაჩო და მუხლი არ დააკ. ხელები ზევი. ავი. გასვლა გააკეთე. გასვლა გააკეთე. ავი ზევი, კარგი იყო. გასვლა გააკეთე. აბერკოტი არა გაკ. ხელები აწიეთ. გასვლა. გასვლა, ოთხიდან გასვლა. ოთხიდან გასვლა. შედი და დაი. კიდე ლუკა იქვე იყავი ერთის მერე იქვე აიგრე იქვე დამთავრდა მეორე რაუნდი. მესამე რაუნდი. აბა შენიცი ახლა ლუკა, ფინალი არ დაგავიწყდეს. თვითონ დაჯი არის ნოკდაუნში. ერთი წუთი დარჩა ლუკა, დაიგე ერთი წუთი და იმუშავე ბოლომ არ გაჩერდი. დარტმაც არ მოიხვედრო ყურადღები.
მოძილე. შენ მეტი და გავსი ჟაჟიკარია. იქვე იყავი მე რო აიცილე. გაკეთე. ვიდი ვიდი. ეხლა გარი. Ой, я руки грязные не могу оценить. Megreli. Konnichiwa. Klubi Kondori. Ragazzi campioni. Ma dice mi bicho. Un gaifan, un genazzaro. დაასრულე, რატო აგძელებინე? აი, დავაი, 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 დავაი. გათიში. შენია, მიდი, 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 მიდი. ხუიცი ჩადი ხო ხედავს ახე დაფარულიო. აი, აი ეგრე. ბიჭო, მომისმინე. აი! ალდი სორა. დაასრულე, რაღაც აყურებინე. აბერკოტი არა გაკ? ხელები აწია ბიჭო. გასვლა! გასვლა, ოთხიდან გასვლა, ოთხიდან. Megreli. Konnichiwa. Klubi Kondori. Ragazzi campioni. Luka Megreli. Konnichiwa. Sakartvelo. Engenatsvaleshin. ფიდა ფიდა